საქართველოში კორონავირუსით იმიცრების 4031 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გარდაიცვალა კიდევ 63 პაციენტი. ამასთან დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით გამოჯამრთელდა 4585 პირი. გუშინ საქართველოში 42744 ტესტი ჩატარდა. Თბილისში ბოკერიას სახელობის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში 19 წლის ორსული მშობიარობის შემდეგ გარდაიცვალა ახალგაზრდა ქალი კორონავირუსით იყო ინფიცირებული. გავრცელებული ინფორმაციით ახალშობილის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მისი სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. საქართველოში COVID-19-ით ინფიცირებული ორსული ქალის გარდაცვალების ეს უკვე მე-11 შემთხვევა დაფიქსირდა. Დღეიდან იზღუდება სინოფარმის ვაქცინის პირველი დოზით ადმინისტრირება. ამის შესახებ ინფორმაციას დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. ოფიციალური განცხადების თანახმად შეზღუდვა ეხება როგორც წინასწარ ჯავშნებს, ასევე ცოცხალ რიგს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით შეზღუდვა არ ეხება იმ პირებს, ვინც პირველი დოზით ადრის ჯავშენი გააკეთა 27 აგვისტომდე ნებისმიერი მომდევნო თარიღისთვის. დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი პირველი დოზით ადრის მსურველებს მოწოდებს. დაჯავშნონ და აიძრან ფაიზერის, ასტრაზენეკასა და სინოვაკის ვაქცინებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის საზოგადოებას აფრთხილებს, რომ მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში ტემპერატურის მკვეთრი მომატების გამო ტყისა და მინდვრის ხანძრების გაჩენის რისკი იზრდება. ამის შესახებ ინფორმაცია საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური ავრცელებს, უწევა მოქალაქეებს მოუწოდებს გამოიჩინონ ყურადღება და ხანძრის კერების გაჩენას ხელი არ შეუწყონ. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის ქვემო ქართლის სამმართველოს თანამშრომლებმა ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დიდი ოდენობით მარკირებას დაქვემდებარებული აქციზური საქონლის აქციზური მარკის გარეშე შენახვისა და გადაზიდვის ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით გამოძიებით დაადგინდა, რომ დაკავებულის შემდეგი გასაღების მიზნით მისი მართვის ქვეშ არსებული სატრანსპორტო საშუალებით ახორციელდებოდა სხვადასხვა დასახელების დიდი ოდენობით უაქციზურ სიგარეტის შენახვა გადაზიდვას. მათივე ინფორმაციით საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულ იქნა სარეალიზაციოდ განკუთვნილი 1525 ყოლუფი უაქციზო სიგარეტი, რომლის საბაზრო ღირებულება შეადგენს 6600 ლარს. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე სამუხლის მეორე ნაწილის ბქვე პუნქტით, რაც საშიელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით, აცხადებენ უწყებაში. საქართველოში გადამფრენ ფრინველებზე ნადირობის სეზონი ხვალიდან 28 აგვისტოდან გაიხსნება, როგორც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტში. აცხადებენ უწყების თანამშრომლები უკანონო ნადირობისა და ნადირობის წესების დარღვევის მიმართულებით. ქვეყნის მასშტაბით 24 საათიან გაძლიერებულ კონტროლს განახორციელებენ, ამიტომ მოქალაქეებს დაადგენილი რეგულაციების დაცვისაკენ მოუწოდებენ. განცხადებაში ვკითხულობ, რომ გადაფრენ ფრინველებზე ნადირობის მსურველი ვალდებულია ნადირობამდე გადაიხადოს ბუნებრივი რესურსებით სარგებლობისათვის მოსაკრებლის შესახებ საქართველოს კანონით გათვალისწინებული გარემოდან გადაფრენი ფრინველების ამოღებაზე დაწესებული მოსაკრებელი 10 ლარის ოდენობით. Полиция მსვანეთსა და იმერეთში უკანონო ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა მოიღო. დაკავებულია სამი პირი, მათი აყვანა სხვადასხვა დროს მესტიის, სამტრედისა და წყალტუბოს მუნიციპალიტეტებში მოხდა. დაკავებულებს 3-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. უწყების ინფორმაციით მიმტკიცება დამოღებულია ნაგანის სისტემის ცეცხლსასროლი რევოლვერი, კალაშნიკოვის სისტემის ერთი ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, მაკაროვის სისტემის ცეცხლსასროლი იარაღი, ორი მჭიდი და 10 საბრძოლო ვაზნა. ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენის შენახვა ტარების ფაქტებზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 213-16 მუხლის მე-3 და მე-4 ნაწილებით მიმდინარეობს. აცხადებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში.